დაბრუნდა საზოგადოებრივი პოზიცია პირდაპირ ეთერში ჩვენ მესამე სექტორთან ერთად შევაფასებთ ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს. იურისტი გიორგი ხიმშიაშვილი, კობა ჯუმუშაძე პოლიტოლოგი, მალხაზ ჭკადუა საერთაშორისო გამჭვირვალობას საქართველოს რეგიონული ოფისების კოორდინატორი, ასლან ჭანიძე თავისუფალ ჟურნალისტთა სახლის ხელმძღვანელი და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტი მირზა მამულაძე არიან ჩვენი გადაცემის სტუმრები. მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე მინდა დავიწყო მალხაზთან საუბრით, გადაცემის ეს ბლოკი გუშინ მალხაზმა გაუწია ორგანიზება, შეიძლება ითქვას აქციას ერას მოედანზე, ბათუმში ევროპის მოედანზე. მალხაზ მოგესალმები, მადლობა რომ მოხვედი ჩვენთან. გვითხარი, რატომ გამოიწვია შენში პროტესტი და როგორ ფიქრობ, იყო თუ არა ლოგიკური ის გაგრძელება, რაც აი ამ ფაქტს მოყვა? მადლობა მოწვევისთვის. უპირველესად ვიტყოდი იმას, რომ შეიძლება ეს პროცედურულად რაღაცა ჩვენ განვახორციელეთ ჩვენმა ორგანიზაციამ, მაგრამ ორგანიზატორი იყო ყველა სამოქალაქო აქტივისტი, ყველა მოქალაქე, ვინც შემოგვიერთდა. მე მინდა ცალსახად ხაზი გაუსვა ამ გარემოებას. ხალხი ძალიან ერთიანია და ბუნებრივია, როგორც გუშინდელი მიზეზი, ასევე დღევანდელი მიზეზი იყო ძალიან მკვეთრი და მკაფიო ჩვენი შეკრების. გუშინ პრაქტიკულად კიდევ ერთხელ დავინახეთ, რომ ხელისუფლებას არ აქვს სწორი პოზიცია, არ აქვს მკვეთრი პოზიცია ოკუპაციასთან დაკავშირებით. და საბოლოო ჯამში მივიღეთ, რომ ოკუპანტი ქვეყნის ძალიან იქ არაფრით გამორჩეული დეპუტატი რუსეთში სხვათა შორის ამ დეპუტატმა დაიკავა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელი და ეს სანახაობრივად, რა თქმა უნდა, ძალიან მძიმე იყო, მაგრამ პარლამენტის სპიკერის სავარძელიც რომ არ დაეკავებინა და ჩვეულებრივად რომელიმე სხვა დეპუტატის ადგილი დაეკავებინა, ეს არანაირად არ ცვლიდა იმ სიმძიმეს, რაც ახლდა ამ ფაქტორს, ამ ასპექტს, იმიტომ რომ ჩვენ რაღაც გაუგებარი მართლმადიდებლური ასამბლეის ფარგლებში მოვიწვიეთ ეს ადამიანი, გადავიხადეთ ამაში ფული, გაუფინეთ ფიანდაზი საქართველოს პარლამენტში და პრაქტიკულად წინა დღეს მივიღეთ პრეზიდენტის სასახლეში, რომელსაც ახლა ღონისძიებათა სასახლე ქვია და პრაქტიკულად ქართულმა სახელმწიფომ ხმა არ ამოიღო ამ ადამიანის შემოშვებასთან დაკავშირებით. მართალია უკვე შემდგომ, როდესაც მათმა ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა ძალიან ესეთი მკაცრ ტონებში, რომ ეს იყო მიუღებელი ფაქტი, უმრავლესობის წევრები და მთავრობის წარმომადგენლები ჩამწკრივდნენ და ერთმანეთის მიყოლები დაიწყეს ამ ფაქტის დაგმობა, თითქოს ეს ჩვენი ორგანიზებული ყოფილიყო და არა ხელისუფლების და ბატონმა გახარიამაც განაცხადა, რომ ორი ადამიანი ამ ასამბლეის გამართვის ფარგლებში არ შემოუშვეს საქართველოში რუსეთიდან, თუმცა ეს არ იყო, რა თქმა უნდა, საკმარისი. გავრილოვს ჰქონდა აბსოლუტურად ცალსახად მხარდაჭერილი ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტის ფეხბურთის გათელვისთვის. მან საჯაროდ განაცხადა რამდენჯერმე ღია წყაროებზე ეს ინფორმაცია ხელმისაწვდომია და ბუნებრივია ჩვენ ვითხოვდით რამდენიმე დღით ადრე რეაგირებას ამაზე, რომ სულ მცირე ღია დისკუსია უნდა დაწყებულიყო საზოგადოებაში და ამ დისკუსიაში ჩართული უნდა ყოფილიყო ხელისუფლება, რამდენად მიზანშეწონილი იყო ამ ფორუმის ფარგლებში ზოგადად რუსი დეპუტატების ყოფნა საქართველოში. მე შეგახსენებთ, რომ სხვა დეპუტატი სრულიად ასე ვთქვათ, სულ სხვა პლატფორმაზე თქვა ამ ადამიანმა, რომ ჩვენ უნდა აღვადგინოთ საბჭოთა კავშირი. ანუ ადამიანები მოდიან კონკრეტული გეგმით საქართველოში და საქართველოს ხელისუფლებამ თითქოს არაფერი იცის ამის შესახებ. ძალიან მარტივია ადამიანი, რომელსაც შეუძლია ინტერნეტის მოხმარება თავისუფლად, გაარკვევდა, რომ გავრილოვი არის ამ ასამბლეის პრეზიდენტი და არა ჩვეულებრივი რიგითი წარმომადგენელი და ბუნებრივია ამ პრეზიდენტმა უნდა დაიკავოს სპიკერის ადგილი, ხომ ეს ბუნებრივია. თქვენ თუ ხართ მასპინძელი, თქვენ გიკავიათ წამყვანის პოზიცია და თქვენ განაგებთ ამ გადაცემას. შესაბამისად, გავრილოვი იყო თავარი პერსონა ამ ღონისძიებაზე და ხელისუფლებამ ძალიან კარგად იცოდა ეს. გარდა იმისა, რომ არსებობს დოკუმენტები, სადაც პროცედურულად, პროტოკოლურად ეს უნდა ყოფილიყო დამტკიცებული ბატონი კობახიძის მიერ და საუბარი იმაზე, რომ ხელისუფლებამ არ იცოდა ეს ყველაფერი არის სრული აბსურდი. მას შემდეგ რაც ვითარება დაიძაბა და საზოგადოებას გაუჩნდა სამართლიანი პროტესტი, აბსოლუტურად ბუნებრივი იქნებოდა, რომ ქართულ ოცნებას უარი ეთქვა საკუთარ პოზიციაზე, დაეთმო ხელისუფლებას ეთქვა საზოგადოებისთვის, რომ დიახ, რადგანაც ძალიან დიდი მასშტაბის, პრინციპში უპრეცედენტო ამ დრომდე, ოცნებისთვისაც კი, გადაცდომა თუ დანაშაული მოხდა საზოგადოების წინაშე
და რუსი დეპუტატი შემოუშვეს, მას მისცეს ტრიბუნა, კობახიძე უნდა გადამდგარიყო. თუმცა ეს არ გააკეთა, პირიქით შემდგომ გაბრილოვის ღამე შეარქვეს გარკვეულმა ძალებმა ამ ღამეს და მართლაც შეიძლება ვილაპარაკოთ იმაზე, რომ ეს იყო პოლიციის მიერ არაპროპორციული ძალის გამოყენება, ჩვენ დავინახეთ, როგორ დაარღვიეს ჩვენმა ძალოვანმა უწყებებმა ყველანაირი სტანდარტი პოლიციელის ქცევის, სპეცრაზმელის ქცევის. რა თქმა უნდა, ხელისუფლებას აქვს არგუმენტად ის, რომ იქ გარკვეული ძალები იყვნენ დაინტერესებულები იმით, რომ პირდაპირ ისმოდა მოწოდებები პარლამენტის შენობა დაიკავებინა და ბუნებრივია ეს აჩენდა სამართლიან ლეგიტიმურ საფუძველს ხელისუფლებისთვის, რომ გამოეყენა საპოლიციო ძალა, მაგრამ ჩვენ ვსვამ ძალიან მარტივ კითხვას. რამდენად რელევანტური და რამდენად პროპორციული იყო ის ძალა, რომელიც ხელისუფლებამ გამოიყენა. მადლობა, ბატონო ახალს დაგიბრუნდებით. ცალსახად ეს იყო არა მართლზომიერი და არა პროპორციული ძალა. მადლობა, დაგიბრუნდებით. გიორგი, თქვენთან მინდა კითხვით გადმოვიდე. დღეს, როდესაც ქუსნაშვილი აკეთებდა განცხადებას იმის თაობაზე, რომ ის ტოვებს მანდატს, ვინაიდან მას თანამდებობა არ გააჩნია და ერთადერთი რისი დატოვებაც შეეძლო იყო საპარლამენტო დეპუტატის მანდატი, მან თქვა, რომ გავრილოვს არ დაურღვევია ოკუპაციის შესახებ კანონი. თუმცა არიან ადამიანები, რომლებიც ამტკიცებენ საპირისპიროს. თქვენი შეფასებით, მან დააკონკრეტა, რომ ვინც არღვევს ამ კანონს, ის ვერ გადმოულახავს და არ გადმოულახავს ამ ადამიანებს საქართველოს საზღვარით. თქვენი შეფასება მაინტერესებს და რამდენად სწორი იყო გავრილოვის ქვეყანაში შემოსვლა ზოგადად, რომ არ ვისაუბროთ სკამზე, ასვლასა და ასე შემდეგ. მოგესალმებით. ეს ბოლო 2 დღე, რასაც ვაკვირდებით აი პოლიტიკურ ისტაბლიშმენტს, ხანდახან არის ხოლმე რაღაც ადეკვატური რეაქცია არ გაქვს. ეს შეიძლება იყოს რაღაც პოლიტიკური ალღოს ნაკლებობა, ან გამოუცდელობა, ბევრ რამე შეიძლება დააბრალო, რომ რაღაც საკითხებთან დაკავშირებით არ იყო ადეკვატური, მაგრამ ასეთი არაადეკვატური რეაქცია მე დაახლოებით ალბათ 10 წელია არ მინახავს, ვინაიდან აი მაგალითად ეს პარალელი 2008 წლის მოვლენე დარბევის პროცესებთან, როდესაც ავლებდნენ პარალელებს, ფაქტობრივად ტოლობის ნიშანი დაისვა და როდესაც ეს რეაქცია არ ქონდა იმდროინდელი პოლიტიკურ ხელისუფლებას, მიიღეს ის რა შედეგიც დაუდგათ და როდესაც ასეთი შეგიძლია მარტივად ისტორია თვალი გადაავლო და რეაქციის ადეკვატურობა ქონდეს და როდესაც ეს არ გაქვს, მე მგონია რომ უკვე არც პოლიტიკური მოღვაწეობის უფლება გაქვს. მე ასე ვთვლი ყოველ შემთხვევაში. ჩვენ დღეს ვნახეთ განცხადებები, გადადგა პარლამენტის თავმჯდომარე, საჯარო განცხადებაც არ მოგვისმენია, გადადგა თუ გადააყენეს, ესეც საკითხავი არის. კალაძემ თქვა, რომ ეს იყო მისი არჩევა. იცით რა არის იმ დონის პოლიტიკური ინსტიტუტი, როგორც არის და სახელმწიფო ინსტიტუტი, როგორც არის პარლამენტი და პარლამენტის თავმჯდომარე, თუ ჩვენ პოლიტიკურ რაღაც ესე ვთქვათ სტანდარტებზე გვაქვს საუბარი, რა შეცდომაც არ უნდა გქონდეს დაშვებული პოლიტიკოს, იქნება პარლამენტის თავმჯდომარე, მას უნდა გქონოდა საზოგადოების მიმართვის უფლება, მას უნდა ისაუბრა საკუთარ შეცდომებზე და იმ გადაწყვეტილებებზე, რაც მან მიიღო. ყველაფერს თავი რო დავანებოთ, ბრალდებულს აქვს საბოლოო სიტყვა და ისაუბრობს. ხშირად იმ დანაშაულზე, რაც მან ჩაიდინა, მაგრამ თავი მომენტი რაც მინდა ხაზი გაუსვა. ეს ადამიანები, ვინც ახლა ორი პოლიტიკური ფიგურა, ვინც დატოვა თანამდებობა, მათ არ დაუტოვებიათ თანამდებობა იმის გამო, თუ რა შეცდომას დაუშვეს. მათ ეს გადაწყვეტილება სავარაუდოდ ვიღაცა მოუკარნახა იმის გამო, რომ ეს საზოგადოებრივი ზმუხტი, ასე ვთქვათ, ორთხლი გამოშვებული იყო და განელებული იყო, მაგრამ რეალური და ადეკვატური რეაქცია იქნებოდა გუშინ თუ იქნებოდა ეს გადაწყვეტილება მიღებული, მაგრამ გუშინ ჩვენ კარგად ხედავდით ორივეც ხელგულზე აქ გვიმტკიცებდა, რომ არავითარი გადაცდომა, დარღვევა არ ყოფილა და ალბათ პროტოკოლი ეს იყო პროტოკოლური შეცდომა. ხო, ალბათ რომელიმე პროტოკოლის სამსახურის თანამშრომელს ან უფროს მოისაკლებდნენ და ამით ამთავრდებოდა თითქოს ყველაფერი. მაგრამ რა თქმა უნდა, ხა გავრილოვთან დაკავშირებით საუბარი არის რაზე. ნახა, ბათუმი არის და ყველას კარგად მოგვიხსენება, რომ ძალიან ბევრი ტურისტი ჩამოდის ზაფხულში და არიან მათ შორის რუსეთის ფედერაციული რესპუბლიკიდან. საზოგადოებას აქვს რაღაც განსხვავებული აზრები, მაგრამ ტურისტებთან დაკავშირებით არ არის იმ ტიპის რეაქცია, ამას გარკვეული დამოკიდებულება, ალბათ ან საზოგადოებრივი პოზიციის ჩამოყალიბება დაჭირდება სამომავლოდ, მაგრამ როდესაც საუბარია პოლიტიკოსზე, იმ პოლიტიკურ ფიგურებზე, რომელთა გადაწყვეტილებითაც შემოდის ჯარი შენ ქვეყანაში და ახდენს ოკუპაციას. ან იმ ადამიანების გადაწყვეტილებითაც, რომელთაც შეიძლება ხვალ ჩვენ გავიღვიძოთ და აღმოჩნდეთ სრულიად ოკუპაციაში. ასეთ ადამიანებს ახლა პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, იმას თუ არ გამოუცხადება, გადაწყვეტილებას თუ არ გამოუცხადება, საჯაროდ არ დააფიქსირებს შენ პოზიციას, არსებობს ეს პოლიტიკური იარაღი, როდესაც შენ საერთაშორისო სამართლის ინსტიტუტში გიწევს შენი პოზიციის გაჟღერება და არსებობს სხვა ტიპის გადაწყვეტილებები, სადაც თუნდაც
სხვადასხვა კონფერენციებში, საერთაშორისო მისიებში მონაწილეობის დროს უბრალოდ ის იქ აღიარებული საერთაშორისო სტანდარტით გიწევს დაждდე, დასხდეთ, ასე ვთქვათ, შენს ოკუპანტთან და კონდეს საუბარი, მაგრამ როდესაც საუბარი არის შენს ქვეყანაში არ აარსებთ კონფერენციაზე, ხა მე წაკითხული მაქვს იმ კონფერენციის ანგარიში, მეორე მნიშვნელოვანი მომენტი ეს არის, აი მაგალითად შარშან წავიკითხე ის ანგარიში, როდესაც ჩვენი დეპუტატი, ისევ ზაქარია ქუსნაშვილი, თუ არ ვწდები, მიიღებდა მონაწილეობას ამ კონფერენციაში და იცით ეს რა ტიპის კონფერენცია არის? აქ საუბარი არის არა დეოკუპაციაზე, არა აი თუნდაც მართლმადიდებლურ რაღაცა ასამბლეის ხო ეძახით, აი საუბარიც კი არ არის იმაზე, რომ აი აფხაზეთის ტერიტორიაზე უნდა იყოს საქართველოს საპატრიარქოს იურისდიქცია აღდგენილი და ამ ტიპის საკითხებზე საუბარი საერთოდ რა არის? აი განიხილება რაღაც ესე არაფორმალური თემები, რომელიც ჩვენს ქვეყანას შინაარსობრივად შედეგს არ აძლევს და ამ ტიპის კონფერენციებზე თუ ვერ გამოხატავთ ჩვენ პოლიტიკურ აქტს, ვერ მივიღებთ და უარს ვერ განმაცხადებთ და ვერ ვეტყვით ადამიანებს, რომ შენ ხარ ჩემი ქვეყნის მიუღებელი, ახლა ხო წარმოგიდგენიათ საბრძოლო მოქმედებებში რა დამოკიდებულება იქნება, ხო? საერთოდ შეიძლება ვიღაცამ ქუდი დაიყუროს და გაიქცეს საბრძოლო ველიდან, მაგრამ თავარი და მნიშვნელოვანი რა არის? მე ამ პროცესებს როდესაც ვაკვირდებოდი, გარკვეულწილად პარალელი გავავლე სხვა ქვეყნებში მიმდინარე პროცესებთან და საქართველოში აი საჯარო გამოსვლები და პროტესტი საზოგადოების როდის ხდება. იშვიათად და ძალიან იშვიათად, ნუ არც კი მახსენდება ესეთი მასობრივი გამოსვლები სოციალურ პრობლემებზე, ჯანდაცვაზე, განათლებაზე, მაგრამ როდესაც საკითხი ეხება სამართლიანობას და ღირსებას, აქ საზოგადოება არის კონსოლიდირებული და აი მე ყოველთვის მგონია, რომ ეს არც გაუაზრებელი, არც გააზრებული მოქმედება არ ყოფილა, არ ვიცი რა დავარქვი, ეს იყო რაღაცა ესე ვთქვათ ბეცი გადაწყვეტილება, როდესაც კარგი შეცდომა დაუშვი, არ იცოდი ვინ დაჯდებოდა იმ სკამზე, არ იცოდი ვინ შემოდიოდა, არ ვიცოდი, მაგრამ სკამზე რომ დაჯდა ეს ადამიანი ხო დაინახე, აი რეაქცია ადეკვატური ხო უნდა გქონოდა. მთელი პროცესები ჩვენ რაც ვნახეთ, იყო რეაქცია სკამზე დაჯდომის, ხო? უიარაღო ოკუპაცია როგორ მოხდა შენი სახელმწიფო ინსტიტუტი. შეიძლება ამას არ ქონოდა არსებითი გავლენა და ეს არ იყო გაეროს სხდომა და არ იყო გაეროს უშიშროების სხდომა, მაგრამ ეს იყო ის რეაქცია, რასაც საზოგადოება აფასებს. ყველაფერს აქვს თავისი ეტიკეტი, საზოგადოებრივი ეტიკეტი, სამართლებრივი თუ საერთაშორისო ეტიკეტი, შენ თუ რაღაცა არ ყვევ, ეს ნიშნავს, რომ შენი გრძნობელობა არის ძალიან დაბალი და როგორც დაინახა პოლიტიკურ ხელისუფლებამ, საზოგადოების გრძნობელობა არ არის ესე მარტივად და დაბალი და არ შეიძლება ყველაფერზე თვალი დავხუჭოთ და თქვათ მე რა მოხდა. დაგიბრუნდებით ბატონ გიორგი, ბატონ ასლან, თქვენ მინდა გკითხოთ, გიორგი მახსენა, რომ როდესაც ღირსებას ეხებიან, იყო ეს ღირსების შეხება და ეს იყო ოკუპაცია, როდესაც გავრილოვი დაინახეთ თქვენ პარლამენტის თავმჯდომარის სკამზე და ის რომ მუხტის განელებას ელოდებოდა ხელისუფლება ბოდიშით, ან იმით რომ შეეშალათ და რომ არ იცოდნენ დღესაც ისაუბრა ქუცნაშვილმა იმაზე, რომ მე ვიცოდი, რომ საბერძნეთის წარმომადგენელს უნდა წაეყვანა ეს ხდომა, რომ ჩემთვის უცნობი იყო, რომ ის უნდა დამჯდარიყო იმ სკამზე და ამაზე მქონდა რეაქცია და ვუთხარი და ასე შემდეგ. თქვენ ალბათ ნახეთ ეს განცხადებები. თქვენი შეფასება და როგორ ფიქრობთ ის დათმობები, რაც უკვე გააკეთა ხელისუფლებამ ქუცნაშვილის და კობახიძის სახით არის საკმარისი იმისთვის, რომ მუხტი განელდეს? არ არის საკმარისი. თუ გავითვალისწინებთ ის, რომ კობახიძეს და ქუცნაშვილის განცხადებებს გუჩი ყოფილი საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ბაქოდან პირდაპირ ჩართვისთვის საერთოდ არ ოპოსახა გადადგომის საკითხს და არც დაბრუნებას აპირებდა, ანუ ვიზიტის შეწყვეტას ქვეყანაში, ამიტომ დღეს, როდესაც გვიმტკიცებენ, რომ ეს და ქართული ოცნების წარმომადგენლები რომ ღირსეული ნაბიჯი გადადგა, მე არ ამგონია, რომ აქ ყოფილიყო კობახიძეს გადაწყვეტილება, ზაქარია ქუცნაშვილის გადაწყვეტილება, უბრალოდ მიუთითეს, რომ უნდა წავიდნენ და ვეთანხმები გიორგის, რომ თვითონ უნდა ახსნას საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ რა მოხდა და რატომ მიდის. იმიტომ გუჩინ სულ სხვა რაღაცას ნიშნავს. როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ რატო არ არის ეს ყველაფერი საკმარისი, დღეს უკვე ეს ადამიანები მხოლოდ იმას არ აპროტესტებენ, რომ საქართველოს ხელისუფლება ანუ ამ შემთხვევაში ქართული პარტია ქართული ოცნების წარმომადგენლებმა განახორციელეს ისეთი მოქმედება, რომელიც საზოგადოების მიერ იქნება აღქმული შეურაცხყოფელად, იმიტომ ეს იყო შეურაცხყოფა თითოეული მოქალაქისა. დღეს უკვე ქართული საზოგადოება და დღეს შეკრებილი ადამიანები, ერას მოედანზე შეკრებილი ადამიანები, არასამთავრობო სექტორმა გამოაქვეყნა განცხადება, უკვე ითხოვენ იმ მოქმედების გამო, მაგალითად, შინაგან საქმეთა მინისტრის გადადგომას,
იმ უწყების ხელმძღვანელის, რომელმაც გუშინ სასწაული ქმედებები განახორციელება, რომელიც პირდაპირ იყო ძალადობა, როდესაც ადამიანებს ნადირებივით დაძდებდნენ, როდესაც ესროდნენ მიბჯენით ადამიანებს. ჩვენ უამრავი კადრი ნახეთ მედია საშუალებებში, როდესაც ხელაწეული ადამიანი ცდილობდა საუბარს და რამოდენიმეჯერ ესროდნენ და მათ შორის სახეში. ვერავინ ვერ გვეტყვის, რომ შემთხვევით მოხდა ჟურნალისტებს, ამდენი ჟურნალისტი დაზარალებული, როდესაც ადამიანს კამერა უკავია, როდესაც ადამიანს უკავია მიკროფონი ხელში, როდესაც აქვს სპეციალური აღნიშნული ნიშნები და მას პირდაპირ გამიზნუათ ესრი, ეს იყო უკვე ძალადობა. ანუ მე მესმის, რომ ზოგიერთმა პოლიტიკოსმა უკანონო მოწოდება გააჟღერა, როდესაც მოუწოდა ადამიანებს პარლამენტში შესვლასთან დაკავშირებით და მოქალაქეების მოქმედებაც არ იყო სწორი, როდესაც ჩაფხუტებს და ან სპეციალურ საშუალებებს აფრთხებდნენ პოლიციელებს, ან გასტაცებდნენ ამ პოლიციელს და გაყავდნენ იქიდან. არ იყო ეს სწორი, მაგრამ ამ შემთხვევაში ხელისუფლების პასუხისგებლობა რა? დღეს თელი დღე ხელს იშორენ ოპოზიციის წარმომადგენლებისაკენ, ანუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ნაციონალურ მოძრაობა და ევროპული საქართველოს, ანუ ვინც დაბარებულია გამოკითხვაზე, მაგრამ ხელისუფლების პასუხისგებლობა რა არის? ხელისუფლების პასუხისგებლობა არის, რომ თუ შენ აპირებ გარკვეული უკანონო მოქმედების აღკვეთას, არის სპეციალური მოქმედებები გასახორციელებელი და იურისტები ვზივართ, აგერ 3 იურისტი და არის შეტყობინების მექანიზმი, როდესაც წინასწარ ატყობინებ შეკრებილ ადამიანებს, რომ გარკვეული ღონისძიების გატარებას ამბობ. მაგრამ დღეს ვიღებ სასწაულ განცხადებას, არ ვიცი, ტაბულას წავიკითხე, ქალაქ თბილისის მერის განცხადება, რომ იმიტომ მოხდა, რომ გავაფრთხილეთ, რომ 5 დღით ადრე არ შეგვატყობინეს, რომ აპირებდნენ მოედანზე შეგრება. აი, ეთქვა ბატონ კახი კალაძეს, რომ ესეც ვაპირებთ, რომ პარლამენტის თავმჯდომარის კამზე. ამიტომ დღეს უკვე დგება საკითხი, რომ ჩვენ არა გვაქვს არანაირი გამოცდილება იმისა, რომ არაპროპორციული ძალის გამოყენების გამო დასჯილიყო რომელიმე შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი. ჩვენ ხელისუფლებამ ყველაზე ცუდი რა გააკეთა, იცი? აგრესია გაზარდა საზოგადოებაში პოლიციის მიმართ. იმიტომ არ არის ყველა პოლიციელი მოძალადე, არ შეიძლება იმ ადამიანების სახით ყველა გავაერთიანოთ, რომელიც ასე ღიმილის სახით აპირებდა ეს კადრი ძლებს, ხო? მეორე პოლიციელმა არ მისცა საშუალება, ხო? ხელისუფლება ამაში დამნაშავე და წინა ხელისუფლების დროს არ გვინახი არც ესეთი მოძალადე დასჯილი პოლიციელი, არც ახლა მაქვს დიდი იმედი დასჯისა, იმიტომ დღეს ცდილობს მართველი, ანუ რა ქვია, უმრავლესობის წევრები, ხელისუფლების წარმომადგენლები თემა გადაიტანონ უკუთხით, რომ იცი ეს იყო ოპოზიციის პროვოკაცია. იცით, როდესაც ჟურნალისტები და რომ დაზიანდა შინაგან საქმეთა სამინისტროს გარკვეული ტექნიკაც და ასე შემდეგ. ადამიანებს ბოდიში დავასრულებ. დღეს კონვეირული წესით ქალაქ თბილისის სასამართლოში ადამიანებს უძდიდნენ 9-დან 12 დღემდე ადმინისტრაციულ პატიმრობას და რის საფუძველზე, რომ თითქოს გაიგონეს როგორ იგინებდა. თუ ეს გვინდოდა, ხო? აი ესეთი მეთოდებით, ანუ მოიყვანონ ადამიანებს თქვას, რომ ამ კონკრეტულ ადამიანმა, ამ კონკრეტულ პოლიციის თანამშრომელს კადრები დადო. როდესაც საპირისპირო კადრები იდება, რომ თუ როგორ იქცებოდა, მისდევდა, ახლა 9 ტყვია რო, ანუ რეზინის ტყვია რო აქ მოხდა. ან ის რეზინის ტყვიები რა იყო, რომელიც დიდი ზომის ცხოველების გასაჭერებლად გამოყენებული და ადამიანები. მიზნასთან მინდა გადავიდე, სწორედ აი სადამსჯელო ქმედებებთან დაკავშირებით, ადამიანები თითქმის ყველას თითქმის აქვს ერთნაირი მუხლი წაყენებული ჩვენი ინფორმაციით და რამდენად ადეკვატურია ის, რომ ყველას ერთნაირი ერთი მუხლი მოარგო და გასამართლდნენ ეს ადამიანები აღიძრა საქმე. მაყურებელს მოусმინოთ ჯერ და შემდეგ უკვე ჩემს კითხვას უპასუხეთ. საღამშვიდობისა, გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობათ. თქვენთან ასეთი შეკითხვა მაქვს. რატო ბათუმელები არ აქტივობენ და არ გამოდიან მიტინგზე? რა მარტო თბილისის პრობლემაა ეს თუ დედაქალაქის პრობლემაა? ჩვენი პრობლემა არ არის? ბათუმში მიმდინარეობს აქცია ევროპის მოედანზე. მიმდინარეობს, მაგრამ ცოტა რაოდენობით არა, იმ რაოდენობით რაც უნდა იყოს. გასაგებია. რატო ხდება აქ საერთოდ? მადლობა ზარისთვის. მირზა,
თქვენი პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ ამ ადამიანებს ყველაზე თითქმის ერთნაირად არის საქმე აღძრული და პოლიციელებთან დაკავშირებით, რაზეც ასლანი საუბრობდა, რომ ჩვენ არ გვინახავს არასდროს დასჯილი პოლიციელი, რომელმაც ძალას გადაამეტა. მოგესალმებით პირველ რიგში, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ გადაცემა შემოწმებისთვის. რაც შეეხება თქვენი შეკითხვის პირველ ნაწილს, მე მინდა გითხრათ, რომ ზოგადად დღეს სასამართლოში მიმდინარე პროცესების გათვალისწინებით თამამად შეიძლება ითქვას, რომ ირღვევა ინდივიდუალობის პრინციპი და სასამართლო გადაწყვეტილებების გამოტანისას ადმინისტრაციული პატიმრობის შეფარდების თაობაზე ეყრდნობა მხოლოდ პოლიციელების განმარტებებს. აქედან გამომდინარე შეგვიძლია თავისუფლად მივიდეთ დასკვნამდე, რომ ამ ადამიანებს გარდა იმისა, რომ დაერღვათ გამოხატვის თავისუფლება, ასევე ირღვევა სამართლიანი მართლმსაჯულების უმნიშვნელოვანესი უფლებაც, რომელზეც დგას არა მხოლოდ საქართველოს კონსტიტუცია მათ შორის, არამედ საერთაშორისო აქტებიც. რაც შეეხება პოლიციის მიერ ძალის გამოყენებაზე, ამასთან დაკავშირებით ვფიქრობ, რომ ჩემმა კოლეგებმა მომწურავად განმარტეს, რომ გამოყენებული ძალა იყო აბსოლუტურად არაპროპორციული. ვეთანხმები აქ ახმოვანებულ მოსაზრებას აგრეთვე იმის შესახებ, რომ იქ გაკეთებული პოლიტიკური განცხადებების საფუძველზე გარკვეულწილად მოხდა ვითარების ესკალაცია, რითაც შეიქმნა გამოხატვის თავისუფლების კონსტიტუციით დაცულ სფეროში მართლმსაჯულის ჩარევის საფუძველი სახელმწიფოს მხრიდან, თუმცა შემდგომ განვითარებული მოვლენებით ცალსახად შეიძლება იმ დასკვნის გამოყენება, რომ ჩარევა იყო აშკარად არაპროპორციული და წარმოადგენდა გამოხატვის თავისუფლების დარღვევას. ჩვენ რამდენიმე ორგანიზაციასთან ერთად, ასე ვთქვათ, განცხადება გამოვაქვეყნეთ მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით და ერთ-ერთი რეკომენდაცია მდგომარეობდა იმაში, რომ მომხდარიყო ყველა იმპერიის გამოვლენა, რომელმაც განსაკუთრებული ენთუზიაზმი გამოიჩინეს, ასე ვთქვათ, ჩვენი თანამოქალაქეების დარბევაში. და მნიშვნელოვანია ასევე აღინიშნოს ისიც, რომ დღეს საპოლიციო რეიდები ემსახურებოდა მხოლოდ დემონსტრანტების დაკავებას და არ დაწყებულა, ასე ვთქვათ, საგამოძიებო პროცესები იმ სპეცნაზელების წინააღმდეგ, რომლებმაც განსაკუთრებული სიხისტით, სიუხეში დაგვამახსოვრეს რბილად რომ ვთქვათ, თავი გუშინდელ დღეს. და კიდევ ერთი პატარა განმარტება მინდა გავაკეთო. არასამართლებრივი ვფიქრობ გუშინდელ დღეს და მიმდინარე პროცესებმა კარგად გამოაჩინა, რომ არანაირ რუსულ განწყობას გასაქანი საქართველოში არ შეიძლება კონდეს და თუ ვინმეს კონდა ილუზია, რომ რუსული განწყობები ჯერ კიდევ აქტუალურია, ვფიქრობ ჩანასახშივე დაემსხვრა. დღესაც მაგერ უკვე 1 საათია სპეცრაზმი დგას პარლამენტის შენობასთან თბილისში. ბატონ კობა, მოგესალმებით, დაგვიგვიანდა თქვენი ჩართვა გადაცემაში. დავიწყოთ ბოლოდან. შეიძლება ეს იყოს ამ ხელისუფლების წასვლის საფუძველი? მოგესალმებით ნაზი, მივესალმები კიდევ ერთხელ სტუდიის სტუმრებს და ჩვენს ტელემაყურებლებს. რაც შეეხება კითხვას, ეს რა თქმა უნდა საჭიროებს საფუძვლიან ანალიზს, თუმცა თავიდანვე დასკვნის სახით რომ დავიწყოთ კითხვაზე პასუხის გაცემა და შემდგომში გავშალოთ ცოტა უფრო, გეტყვით რომ ეს შეიძლება იყოს დასასრულის დასაწყისი, თუმცა პირდაპირ იმის თქმა, რომ დღეს ან მომდევნო დღეებში და კვირეებში შეიძლება ხელისუფლების სრულ ერთი სიტყვით დაშლას ჰქონდეს ადგილი, ამ შემთხვევაში ეს რა თქმა უნდა ამის საფუძველი მიუხედავად განვითარებული მოვლენების სიმძიმისა, ამის თქმის საფუძველი ამ ეტაპზე არ გვაქვს. თუმცა რახან მოვლენათა სიმძიმეს ვეხებით, ზოგადად აქვე შესაძლებელია აღნიშნოთ ის, რომ და ზოგადად რახან ერთი სიტყვით მე უფრო დისციპლინის გადმოსახედიდან მიხდება ხოლმე ამაზე საუბარი, მინდა გითხრათ, რომ სოციალურ მეცნიერებათა შემსწავლელი არც ერთი დისციპლინა ფაქტიურად ამ მოვლენების რაღაც კონკრეტულ ახსნას ვერ მოძებნის, გამომდინარე იქიდან, რომ ეს არის აბსოლუტურად გაუგებარი პოლიტიკური გადაწყვეტილებების კასკადი, პოლიტიკური სვლების კასკადი, რომელსაც შეიძლება ერთპიროვნულად დავარქვათ რაღაც ქაოტური ინერციაზე დამოკიდებული სვლები, რომელთაც ზარალდება არა მხოლოდ მმართველი გუნდი, პარტია და ზოგადად სახელისუფლებო ეშელონები, არამედ ზარალდება საზოგადოება და რა თქმა უნდა, რაც ყველაზე დასანანი და ყველაზე სავალალოა ამ შემთხვევაში ზარალდება საზოგადოება, ქვეყანა და განვითარება ძალიან
დიდწილად ფერხდება ამ ყველაფრით ქვეყნისა. თუნდაც ის გარემოება, რომ ჩვენ მსგავსი ფაქტებიდან გამომდინარე ხშირად გვიხდება იმ დემონსტრაციებზე ისეთი მოთხოვნების დაყენება, როგორც არის მინისტრის გადაყენება, პარლამენტის თავმჯდომარის გადაყენება, ამა თუ იმ თანამდებობის პირის პასუხისმგებლობის საკითხის დაყენება და ასე შემდეგ, უკვე ნიშნავს იმას, რაოდენ სამწუხაროც არ უნდა იყოს, რომ ესა თუ ის ინსტიტუცია განგრძობად დროში ვერ ახერხებს რაღაც კონკრეტული სტრატეგიის შემუშავებას, ეს პირები ვერ ახერხებენ ამ სტრატეგიის შესაბამისი პოლიტიკის გატარებას და მუდმივად ხდება ცვალებადობა, ცვლილებები ამა თუ იმ სტრუქტურაში და შესაბამისად ეს სტრუქტურები, ინსტიტუციები რჩება განუვითარებელი და ეს ყველაფერი აისახება რა თქმა უნდა საზოგადოებაზე. ერთ რამეს მინდა კიდე გავუსვა აქვე ხაზი. ძალიან მაკვირვებს თქვენ გადაცემის წინა ბლოკში გავუსვით ამას ხაზინაზე და მეც ასევე აღნიშნავ აქვე, ძალიან მაკვირვებს ყველაფერი მის ფონზე, რასაც აჭარაში ქონდა დაახლოებით 3 კვირის წინ ადგილი 26 მაისის მოვლენებთან დაკავშირებით, ჩვენი ადგილობრივი ხელისუფლების და მათი წარმომადგენლების დუმილი გამომდინარე იქედან, რომ როდესაც ასეთ ფაქტს აქვს ადგილი, შეიძლება რაღაც პირველივე საათში არ გქონდეს რეაქცია, მაგრამ როდესაც თუნდაც პარტიის თავმჯდომარე სხვა ოფიციალური პირები ერთხმად იზიარებენ ამ, რა ვიცი, ძალიან ყბადაღებულ სიტყვათა შეთანხმებას მძიმე სანახავი, ეს ამ მძიმე სანახავს მაინც უნდა გაესვას, ვფიქრობ, თუნდაც რეგიონის ხელისუფლების მხრიდან ხაზი, იმდენად, რამდენადაც ჩვენ არ ამგონია, რომ აჭარის მოსახლეობა, აჭარაში მცხოვრები, ზოგადად, რა ვიცი, სამოქალაქო თუ სხვა სექტორები არ იზიარებდნენ იმ განწყობებს, რა განწყობებსაც დღეს თუნდაც დედაქალაქში აქვს ადგილი. შესაბამისად, გვაკლია სინქრონი, გვაკლია რაღაც კონკრეტული გადაწყვეტილებების მიღების პირების ავტორიტეტი ქვეყანაში, ეს ყველაფერი ძალიან აზიანებს საზოგადოებას და გვაქვს ის სავალალო მდგომარეობა, რომლითაც ვერ დასრულდება ადგილობრივი ხელისუფლების მაღალჩინოსნები არ გამოჩენილან შეიძლება ითქვას არც 12 მარტის ღამეს და ქალაქის მაშინდელი მერი ჩვენ ნახეთ აბუსერიძის ქუჩაზე და როდესაც უკვე ყველაფერი დასრულდა და მან თქვა რომ ქალაქს დაალაგებენ ახლა და დღესაც ჩვენ ვცადეთ ქალაქის მერთან დაკავშირება, გვინდოდა შეგვეხსენებინა მისთვის რომ ის ასევე არის საქალაქო ორგანიზაციის თავმჯდომარე ქართული ოცნების, თუმცა ვერ მოახერხეთ მასთან დაკავშირება, ტელეფონზე გვიპასუხა სხვამ და გითხრა რომ ის იმყოფებოდა შეხვედრაზე. ჩვენ დაუკავშირეთ აბსოლუტურად ყველა ინსტიტუციას და ერთადერთი ადამიანისგან მივიღეთ დაპირება გადაცემაში მონაწილეობისთვის და მას ნამდვილად ჰქონდა საპატიო მიზეზი რომ ვერ მოსულიყო დღეს ეთერში. მე მალხას მინდა ვკითხო, მაყურებელმაც დარეკა წეღან და იკითხა სად არიან ბათუმელები. ბათუმელები არიან ევროპის მოედანზე, ბათუმელების ნაწილი, თუმცა ადგილობრივი ხელისუფლების მხრიდან დუმილი როგორ შეიძლება აიხსნას და არის თუ არა ზოგადად საჭირო, არ ვიცი, შესაძლოა ისინი თვლიან რომ არ არის საჭირო ამ შემთხვევაში და ეს ყველაფერი ეხება დედაქალაქს თბილისს და ასე შემდეგ. ჩვენ ნახეთ თბილისის მერი, როდესაც ის აკეთებს პოლიტიკურ განცხადებებს, თუმცა ალბათ დანარჩენი მერები თვლიან რომ ისინი არ არიან პოლიტიკური პირები, არ ვიცი ისინი როგორ თვლიან, თქვენი შეფასება მაინტერესებს, არის თუ არა საჭირო ამ დროს რომ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ჩანდნენ და აფიქსირებდნენ თავის პოზიციას. სამწუხაროდ ზოგადად ადგილობრივი ბიუროკრატიისგან ნამდვილად არ ვარ დაჩვეული, რომ მათ განსხვავებული პოზიცია აქვს ცენტრალური ხელისუფლებისგან, როგორც წესი ხოლმე. არც ინდენტური და ოფიქსირებია პრინციპში. პოზიციით და პერიფრაზირებით არიან ხოლმე დაკავებულები, თუმცა არ დაგიმალავთ, გამომდინარე იქიდან, რომ აჭარის უმაღლესი საბჭოს ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე თავად იყო არაერთხელ აქციის მონაწილე, დაზარალებული, დაშავებული, სუმცირე ბატონი ცოტნაიანანიძისგან ნამდვილად ველოდებოდი ადამიანის უფლებათა დაცვის კუთხით გაკეთებულ განცხადებას და სხვა პოლიტიკოსებისგანაც, თუნდაც უმაღლეს საბჭოს თავმჯდომარისგან არ ველოდებოდი ნამდვილად მთავრობის თავმჯდომარისგან მსგავს განცხადებას, იმიტომ რომ ის როგორც წესი ცენტრალური ხელისუფლების პოლიტიკას ატარებს განცხადებების დონეზეც, მაგრამ სამწუხაროა რომ წარმომადგენლობით ორგანოში გულისხმობ უმრავლესობაში არ აღმოჩნდა არც ერთი დეპუტატი, რომელიც იტყოდა, ან სოლიდარობას გამოუცხადებდა, ან წუხილს გამოთქვამდა იმ ადამიანების გამო, რომლებმაც ძალიან სერიოზული საფრთხე მიწვნია საკუთარ თავზე, ძალიან სერიოზულად დაზარალდნენ. ველოდებოდი, რომ თუნდაც ჟურნალისტად ნამუშევარი ნინო ჩხეტია გაუსვამდა ხას იმას, რომ აქციის შედეგად 32 ჟურნალისტი დაზარალდა, მათ სერიოზული დაზიანებები მიიღეს და ძალიან სამწუხაროა, რომ წარმომადგენლობით ადამიანებს, წარმომადგენლობით ორგანოში არჩეულ ადამიანებს, თუნდაც უმრავლესობაში არ აღმოაჩნდათ ამისი პოლიტიკური ნება, რომ ღიად ეთქვათ ეს საზოგადოებისათვის. ეს ნიშნავს იმას, რომ ავტონომიაში ადგილობრივი დემოკრატია არ არსებობს.
ეს ნიშნავს იმას, რომ საერთოდ მართლ უმრავლესობაში არ არის არც ერთი ადამიანი, რომელსაც საჯაროდ შეუძლია გამოხატოს საკუთარი პოზიცია, რომელიც შეიძლება არ ეთანხმებოდეს მართლ ძალას. ეს არის მართლას სირცხვილი. სულ მცირე დღეს მეოთხე თუ მეხუთე აქცია იმართება ახლა ევროპის მოედანზე და შესაბამისად ველოდებოდი, რომ თუნდაც საშუალო რგოლის წარმომადგენლები თანამდებობის პირობებზე მაქვს საუბარი, უმაღლესი საბჭო და მთავრობიდან რომელიმე მინისტრია, ეს არ არის პარტიული მიკუთვნების თემა. აქ 305 ადამიანი დააკავეს და ასეულობით ადამიანი დაშავდა ასევე. ეს არის საერთო ნაციონალური, საერთო ეროვნული საკითხი და ვიდრე პოლიტიკურ ჭრილში გადავიდოდა თავიდან ბოლომდე საკითხი და იქნებოდა დეოკუპაციაზე საუბარი და გავრილობის საკითხი, თუნდაც მაშინაც მე არ მახსოვს არც გუშინ მაგალითად უმაღლესი საბჭოს დეპუტაციიდან და მთავრობიდან რაიმე ტიპის განცხადება. მაშინ როცა ბათუმში ჩვენ ამდენი ასეთი მოცემულობა გვაქვს ტურისტულ ნაკადთან დაკავშირებით, მინისტრი გადააყენა მთავრობის თავმჯდომარემ დროშის ფრიალის გამო, ასეთი ამბავი როცა ხდება და ეს პრაქტიკულად ვიზირებული იყო ცენტრალურ ხელისუფლებაში საპარლამენტო უმრავლესობის მხრიდან, სულ მცირე ეს ამბავი იმსახურებდა იმას, რომ ოფიციალური განცხადება თუნდაც სოციალურ ქსელში გაკეთებულიყო. ამიტომ შემიძლია გითხრათ, რომ მე დიდი მოლოდინი არ ქონდა, მაგრამ რამდენიმე კონკრეტულ დეპუტატზე ნამდვილად მწყდება გული, როგორც მოქალაქეს, იმიტომ რომ მათ იციან ზუსტად რას ნიშნავს იყო დაზარალებული საპროტესტო აქციაზე. მადლობა. ასლან, თქვენც მინდა გკითხოთ აი ადგილობრივი ხელისუფლების პასიურობასთან თუ გულგრილობასთან დაკავშირებით. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს არის იმის ბრალი, რომ პარტიის ცენტრალური ოფისიდან აქვთ აკრძალული საუბარი, არ სურთ, გულგრილები არიან საკითხის მიმართ და ძალიან საინტერესო პარალელია ის, რომ დაახლოებით აგერ ერთი თვის წინათ შეეწირა მინისტრი დროშის გატარებას ბათუმის ქუჩაში და დღეს უკვე ზოგიერთი დეპუტატის პათოსი, რომ ეს იყო კარგი საქციელი. იცით რა, ადამიანს ხოლმე აგირსებას დღეს, გუშინ ადამიანს ცდილობენ თავის ღირსებას დაცვას. ნებისმიერ დეპუტატს, ჩინოვნიკს შეიძლება სოციალურ ქსელში გამოხატოს პოზიცია, არა პარტიის საკუთარი გულის ტკივილი, საკუთარი პოზიცია. ეს არ გაუკეთებია. ხვალე უკვე ეს იქნება გვია. იმიტომ ეს არ იქნება გულწრფელი განცხადება, იმიტომ რომ როდესაც კითხულობდით პოსტებს გუშინდელი ან იყო ზოგიერთი წარმომადგენელი, თქვა უმაღლეს საბჭოს ხელისუფლების, რომელიც აი მიუთითებდა, რომ ნიკანორ მელია აკეთებს უკანონო განცხადებებს, ბუნებრივია ეს იყო უკანონო განცხადება, მაგრამ როგორც კი დაიწყეს ძალადების ფაქტები და როგორც კი ადამიანებს ნადირებად ჩათვალეს, რომ ადამიანები არიან ნადირები და დაუწყეს დევნა და ზურგში ტყვიები დაუშინეს გაქცეულ ადამიანს. მას შემდეგ სიჩუმია არიღებენ ხმას, ძალიან სამწუხაროა, მე ვეთანხმები მალხას, იმიტომ არის იქ დეპუტატები, რომლებიც დაზიანდნენ თავის დროზე. გვახსოვს ჩვენ ასლანაბეჭიძეს დროიდან მოყოლებული მიტინგი არ ჩატარდებოდა და ნაციონალური მოძრაობის დროს არ ჩატარდებოდა, რომ ამ ადამიანებს ფიზიკური დაზიანება არ მიეღოთ და შესაბამისად იციან ეს რა არის, როდესაც მომიტინგი არის დაუცველი და ყოველთვის დამნაშავეა ხელისუფლების თვალში. როდესაც გულანთებულები იცავდნენ თავის დროზე ჟურნალისტების უფლებებს და თქვენი კომპანიის ინტერესებს, როდესაც აქ სპეცნაზი შემოვარდა, ნუ ამ შენობაში არა, მაგრამ სხვა შენობაში, დღეს ამჯობინებენ დუმილს, როგორც თავრობის ზოგიერთი წარმომადგენელიც, მათ შორის, ეს არის ძალიან სამწუხარო, იმიტომ აქ ჩვენ არ საუბრობთ პოლიტიკაზე, აქ არ საუბრობთ პოლიტიკოსობას, აქ საუბრობთ ადამიანობაზე და ადამიანურ მხარდაჭერაზე. თუ მე ვერ ვიგზენი ეს ადამიანი ხარდაჭერა, ხვალ შეუძლიათ ეს ხარდაჭერა შეინახო კარგად. მადლობა. იმიტომ უკვე იქნება უინტერესო როგორც ადამიანურად, ისე პოლიტიკურად. მადლობა ბატონ გიორგი, თქვენც მინდა რომ აი ამ ფაქტთან თუ მოვლენასთან დაკავშირებით თქვენი აზრი დააფიქსიროთ. მომიტინგეები ყოველთვის ყველა ხელისუფლების თვალში დამნაშავეები არიან და იმიტომ ადამიანები, რომლებიც გუშინ 10 წლის წინათ თავად იყვნენ დაზარალებულები, დღეს არ საუბრობენ ხმამაღლა იმაზე, რომ გუშინ ადამიანებს ცემეს. ხო, როგორც მალხაზმა აღნიშნა ასლანმაც, მეც ველოდებოდი სხვათა შორის ყველა იმ პოლიტიკური ასე ვთქვათ ხელმძღვანელი რგოლი იქნებოდა ეს თუ რიგითი დეპუტატი საჯარო განცხადებას დაგმობის მიმართულებით მაინც და მოწოდებას, რომ ეს პროცესები
პირობითად ყოფილიყო მშვიდობიანი ჩარჩოებში წარმართული, რაც ვერ ვიხილეთ. აი შესავალში აღნიშნე მე ხანდახან არა აქვს ამ პოლიტიკოსებს ალღო ან არა აქვს სურვილი არც ერთს ხო აი არ ვიცი აი რას დავუბრალო ხანდახან არის ესეთი რაღაცა დიდი ესეთი შავი რაღაცა ხრელი სადაც ყველაფერი იკარგება და იკარგება ყველა პოლიტიკოსი რომელიც გუშინ შეიძლება ყოფილიყო ისინი რომ არ ყოფილიყვნენ დღეს პოლიტიკაში ეკნებოდათ რეაქცია ამ ისინი რომ არ ყოფილიყვნენ ხელისუფლების წარმომადგენლები ეკნებოდათ რეაქცია ამაზე ისინი როდესაც არ იყვნენ ხელისუფლებაში ქონდათ რეაქცია და ესეც არის ერთგვარი ასე ვთქვათ პოლიტიკური პროცესებისთვის ძალიან დამაზიანებელი, ვინაიდან საზოგადოება ამას ადევნებს თვალს და მე ნდობას კარგავს. ნდობას კარგავს ყველაფრის მიმართ. იქნება საარჩევნო პროცესები, ადგილობრივი წარმომადგენლობითი ხელისუფლება და საერთოდ დემოკრატიული ინსტიტუტების მიმართ, როდესაც ღირებულებითი ეს კომპლექსი აღარ არსებობს, უკვე ადამიანებს არ აქვს განცდა და ვეღარ აუხსნი შენ ადამიანს, თუ რისთვის უნდა მივიდეს ის არჩევნო ურნაზე, რისთვის უნდა აირჩიოს კონკრეტული პოლიტიკოსი, როდესაც ამ მოწოდების საპირისპიროდ ის ყოველთვის გეტყვის, რომ აი ის იყო კარგად საუბრობდა, როდესაც არ იყო ხელისუფლებაში, გადავიდა ხელისუფლებაში, რაღაცები არ თქვა, რაღაცები ვერ თქვა. ამიტომ ეს პოლიტიკური ტვირთი ან პოლიტიკური პასუხისმგებლობა გახდება საფუძველი იმისა, რომ ხვალდაზე ამ ადამიანებს უბრალოდ ყოველთვის მიუთითებს საზოგადოება ღია კარისკენ, სადაც ისინი უნდა გავიდნენ, ეს იქნება პასუხი. რა თქმა უნდა, ხა ჩვენ ვერ მოვთხოვთ ინდივიდუალურად ყველას ახლა გამოვიდნენ და რაღაცა განცხადებები აკეთონ. ეს განცხადებებიც ხო უნდა იყოს გულწრფელი და ესეც უნდა იყოს ღირებულებითი ნაწილი. ხა შაბლონური და ტრაფარეტული არაფერი სანამდვილად არ იქნება, კარგადაც არ იქნება სანახავი და საზოგადოება ამ სიყალბეს აუცილებლად დაინახავს, მაგრამ საერთო ჯამში მე მინდა რომ პროცესების მიმართ ჩვენ ვიყოთ უფრო მშვიდობიან ჩარჩოში, გუშინდელ პროცესებმა აჩვენა, რომ ადამიანებმა ძალიან მძიმე ტრამვა მიიღეს, ეს მთელი ცხოვრება გაყვება მათ და ნამდვილად არ მიიღეს მე პირადად არანაირ პოლიტიკურ პროცესების ფასად ამ ადამიანების სიცოცხლე და ის დაკარგული მხედველობითი ნაწილი, რომელიც მათ ტრამვის სახით გუშინ ზიანის სახით მიადგათ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ მშვიდობიან პროცესებს არ აქვს ალტერნატივა და ვერავითარი მოწოდება პარლამენტში შევარდნის, დაპყრობის ან რაღაცა ასე ძალადობრივი პროცესების გამზიარებელი ვერ ვიქნებით, ვინაიდან ჩვენ გუშინ აქცია, როდესაც იყო მშვიდობიანი აბსოლუტურად ის აქცია, რომელიც დაიწყო თბილისში, იყო მშვიდობიანი, მერე გადაიზარდა ძალისმიერ მეთოდებში, მაგრამ ეს არ ამართლებს პოლიტიკურ ხელისუფლებას თქვას, რომ აი ვიღაცამ გადაამეტა ძალა და მე მივადექი და როდესაც ხელმისაწვდომი გაზეთ ეს ადამიანი გაიქცა, გავეკიდე და კიდე რეზინის ტყუები დავახალე უკნიდან. ამიტომ ამ პროცესებში პოლიტიკური პასუხისმგებლობა არის ერთადერთი გამოსავალი. აი სწორედ ეს არის აი პოლიტიკური ამინდის ხედვის სწორი უნარჩვევა, რომელიც უნდა კონდეს ნებისმიერ პოლიტიკოს, რომ როდესაც რაღაც შეცდომას უშვებ, ამ შეცდომის ფასი უნდა გადაიხადო. ეს ხდება ყველგან, დასავლეთშიც, ევროპაშიც, არ ვსაუბრობ ხარ რუსეთსა და ჩრდილოეთ კორეაზე. მადლობა. კობა, რა შეიძლება იყოს ამ შეცდომის, თუ კი ეს შეცდომა იყო ფასი და რა შეიძლება იყოს ლოგიკური დასასრული ამ ყველაფრის? მადლობა კითხვისთვის. ფასი გარკვეულწილად ქართულმა ოცნებამ და ზოგადად ხელისუფლებამ უკვე დაიწყო გადახდა, თუმცა ეს რა თქმა უნდა არ არის საკმარისი ფასი საერთოდ, რომ საბოლოოდ ადეკვატური შეფასება მიცეს ისტორიამ ამ ყველაფერს, რასაც ვაწყდებით ჩვენ უახლესი ისტორიის ამბო თუნდაც ერთი სიტყვით ბოლომოვლენების ფარგლებში. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ დღეიდან ყოველ შემთხვევაში ჩემი ხედვა სიტუაციის დაახლოებით შემდეგნაირია, რომ დღეიდან აუცილებლად უნდა გადავიდეს ქვეყანა უფრო მშვიდ რეჟიმში და დისკუსიამ უნდა გადაინაცვლოს თუნდაც სატელევიზიო სტუდიებში, რა ვიცი, არასამთავრობო ორგანიზაციებში, თავად ხელისუფლებაში, საზოგადოებაში ეს დისკუსია აუცილებლად უნდა იყოს ჯანსაღი, კონსტრუქციული და საბოლოოდ უნდა შეჯერდეს საზოგადოება იმაზე, რომ მშვიდობიანად პროცესების განვითარებას არ აქვს ალტერნატივა და შესაბამისად ამ ალტერნატივას აუცილებლად უნდა დაემორჩილოს სახელისუფლებო შტოები, გამომდინარე იქედან, რომ მართალია შეიძლება დღეს ეგრეთ წოდებული ყბადაღებული მესამე ძალა როგორც ასეთი არ ჩანს, მაგრამ თუ კარგად დააკვირდება საზოგადოება, თუ კარგად მოახდენს თვითინფორმირებას, თუ კარგად მოახდენს რეალიზებას და ანალიზს იმ სიტუაციისა, რომელშიც ჩვენ ახლა ვიმყოფებით, ის აღმოაჩენს რაღაც პატარა ერთი სიტყვით თუნდაც პოლიტიკურ საზოგადოებრივ სუბიექტებს, რომელთაც აქვთ იმის უფლება და უნარი, რომ ჩაერთონ ქვეყნის მართვის პროცესებში და თუნდაც ეს
ყადაღებული კინკლაობა ამ ორ ძალას შორის, რომელიც უკვე წლებია გრძელდება, მხედველობაში მაქვს ნაციონალური მოძრაობა თავისი განაყოფებით და ქართული ოცნება საბოლოოდ დაასრულოს საზოგადოებამ. მე არ ვამბობ, რომ ეს ორი ძალა საბოლოოდ გაქრება პოლიტიკური ასპარეზიდან, ამას რა თქმა უნდა დრო დაჭირდება, ამას საზოგადოება ადრე თუ გვიან გასცემს შესაბამის პასუხს, თუმცა არ შეიძლება რომ მხოლოდ ეს ორი პოლიტიკური სუბიექტი ქმნიდეს ამინს და დღის წესრიგს საქართველოს პოლიტიკურ და საზოგადოებრივ ცხოვრებაში. ამიტომ რაც შევაჯამებ ახლა თქვენს კითხვას, ალტერნატივა იმისა, რომელშიც ახლა ვიმყოფებით და საერთოდ შეიძლება გაგრძელდეს და ეს ვითარება არის ის, რომ ჩვენ ამ ეტაპზე აღარ მოვითხოვოთ, მიუხედავად იმისა, რომ მეც მაქვს ჩემი წილი პრეტენზია, როგორც შინაგან საქმეთა მინისტრთან, ასევე სხვა უწყებებთან, ძალიან აღმაშფოთებელია ეს ფაქტები, რასაც ჩვენ ვუყურებთ ბოლო საათების განმავლობაში, აღარ მოვითხოვოთ ზედმეტი პოლიტიკური თავების გორაობა ერთი სიტყვით, რა თქმა უნდა, ეს საზოგადოების დიდ ნაწილს შეიძლება სიამოვნებდეს, როდესაც თანამდებობის პირი საჯაროდ იხდის ბოდიშს და ტოვებს თანამდებობას, ეს ასეც უნდა ხდებოდეს, როდესაც ისინი შეცდომებს უშვებენ, მაგრამ აუცილებელია, რომ ყველაფერი დაემორჩილოს კონსტრუქციული დიალოგის, კონსტრუქციული დისკუსიის ჩარჩოებს და შესაბამისად ჩვენ ქუჩის, რა თქმა უნდა გაპროტესტდეს, გავაპროტესტეთ, მაგრამ ეს ნელ-ნელა უნდა დაუბრუნდეს მშვიდობიან რეჟიმს, გაუნერა იქედან და ამით დავასრულებთ ჩემს მოსაზრებას, რომ მოგეხსენებათ საქართველოს ძირითადად მით უმეტეს ჩვენი რეგიონი ორიენტირებულია ტურიზმის სფეროს განვითარებაზე, ორიენტირებულია თავისი სტატუსის და ავტორიტეტის ამაღლებაზე საერთაშორისო პარტნიორებთან ურთიერთობაში და მსგავსი ფაქტები, მსგავსი ქმედებები, მსგავსი სიტუაცია ქვეყანაში ხელს უწყობს დესტაბილიზაციას, რაც აისახება შემდგომში ეკონომიკაზე, რაც აისახება სეზონის ჩავარდნაზე, რაც აისახება თითოეული მოქალაქის ეკონომიკურ და სოციალურ სიტუაციაზე და ქვეყანა გამოდის საბოლოოდ შევაჯამოთ წყობრიდან. მადლობა, მირზა. თქვენ გამოსული ქვეყანა, ჩვენ გვინდა ქვეყანა, რომელშიც ვიცხოვრებთ ყველა ჩვენთაგანი ჰარმონიულად და უფრო მეტი კონსტრუქციულობით. მადლობა, მირზა, ბოლო კითხვას თქვენ დაგისვამთ. თქვენ როგორ ფიქრობთ, სამართლებრივად როგორ იქნება სწორი, უნდა დატოვოს სკამი შინაგან საქმეთა მინისტრმა? დიახ, ჩვენ მიზანშეწონილად მიგვაჩნია, რომ მინისტრმა გახარიამ აიღოს პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე და გადადგეს დაკავებული თანამდებობიდან, მინიმუმ იმიტომ, რომ გუშინ ძალის არაპროპორციულ გამოყენებას თან დაკავშირებით ვინმემ გადაიხაძოს პოლიტიკური ფასი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ სამომავლოდ მსგავსი გადაწყვეტილებების მიღებისას გაჩნდეს განცდა იმისა, რომ მინიმუმ ამოდენობით შესაბამისი თანამდებობის პირები ფასს გადაიხდიან. ასევე მნიშვნელოვნად მიგვაჩნია ჩვენ, რომ დიალოგის რეჟიმში წარიმართოს პროცესები. ცალსახაა, რომ ქვეყანაში ბოლო დღეებში განვითარებული მოვლენების გათვალისწინებით შექმნილია კრიზისული ვითარება და მნიშვნელოვანია, რომ ამ კრიზისიდან გამოსავალს ვეძიებდეთ ყველა ერთად პოლიტიკოსები, სამოქალაქო სექტორი და გადაცდომებს, ბუნებრივი გადაცდომები როგორც სამართლებრივად, ასევე პოლიტიკურად შესაბამისად უნდა დაკვალიფიცირდეს, ჩვენ ვფიქრობთ. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დღევანდელი საზოგადოებრივი პოზიცია დასრულებულია. იურისტი გიორგი ხიმშიაშვილი, კობა ჯუმუშაძე პოლიტოლოგი, მალხაზ ჭკადუა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს რეგიონული ოფისების კოორდინატორი, ასლან ჭაინძე თავისუფალ ჟურნალისტთა სახლის ხელმძღვანელი და საიას იურისტი მირზა მამულაძე იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ჩვენ ერთმანეთს სამშაბათს შევხვდებით. იმედი მაქვს, რომ საგანგებო ეთერი არ გახდება საჭირო მანამდე. ნახვამდის.